Инциденти Тбилисში, სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება ბულაჩაურის ქუჩაზე ერთ-ერთი კომპანიის სადისტრიბუციო პერსონალსა და მუნიციპალური ტრანსპორტის მძღოლს შორის მოხდა. თვითმხილველების განცხადებით 150 ნომერი ავტობუსის მძღოლს სადისტრიბუციო სამსახურის თანამშრომლები ფიზიკურად გაუსწორდნენ. მათი მტკიცებით აღნიშნულმა პირებმა ერთ-ერთი გაჩერებიდან დაძრული სამგზავრო ავტობუსი იძულებით შეაჩერეს, რასაც ურთიერთ შელაპარაკება და დაპირისპირება მოყვა. უცნობია ინციდენტის გამომწვევი ზუსტი მიზეზი. მომხდარი სავარაუდოდ ავტობუსის გაჩერებაზე მდგომ სატვირთოსთან დაკავშირებით ავტობუსის მძღოლის უკმაყოფილებას უკავშირდება. დაზიანებები მძღოლს თავისა და სახის არეში აღენიშნება. ადგილზე მობილიზებულნი იყვნენ სასწრაფო სამედიცინო, საპატრულო და კრიმინალური პოლიციის ჯგუფები. მგზავრები იდგნენ ბოდიში და ვიღაცასთან გაკარებდნენ. როცა დაიძრა უკვე ავტობუსი და აი აქამდე მოვიდა, მერე გამოიყენენ და დაიწყეს ბრახუნი, იმიტომ რომ აქ ხო ესეთი კანონი არის, თავის გაჩერებაზე თუ არა და სხვა ადგილზე რომ გაუჩეროს, უნდა დიდი ჯარიმა გადაახდებინო, ხო? აი ამ მანქანის GGG 266-ის მძღოლებმა შეაგინეს ეს ამ ჩვენ მძღოლს. მძღოლმა გააღო კარები და კარებიდან გადმოიღეს ჩვენი ავტობუსის მძღოლი და სამებიჭი თავში ურახუნა და მარა რას ურახუნებ და პასაჟირები ჩამოვედეთ, მაგრამ ხელიდან ვერ ვაგდებინებით ამ მძღოლს. და მძღოლს აქ ახლა გატეხილი თავის და საფეთკელზე და ყველაფერი.